Ახლა კი რა ხდება თავად უკრაინაში, სადაც ზელენსკიმ საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. მოსკოვი, როგორც ჩანს, საპირებს გასცდეს იმ საზღვრებს, რომლებსაც მისი სატელიტები დონეცკსა და ლუგანსკში აკონტროლებენ, რაც ზრდის შანსებს, რომ უკრაინის აღმოსავლეთით დაიწყოს ორი სლავური სახელმწიფო შეარაღებული ძალების შეტაკება. დღეს კი რუსეთმა უკვე დაიწყო მასშტაბური კიბერშეტევა უკრაინის სახელმწიფო სტრუქტურებისა და საფინანსო ინსტიტუტების ვებგვერდებზე. Რეალურად არ არსებობს არანაირი დამოუკიდებელი რესპუბლიკები. Არსებობს უკრაინის სეპარატ სტატისტიკური ოლქები, რომლებიც რუსეთმა დამოუკიდებელ სახელმწიფო წარმონაქმნებად ცნო. Გუშინდელ გამოსვლაში ბაიდენმა თქვა, რომ ნატოს ტერიტორიის თითოეულ სანტიმეტრს დაიცავს და ამისთვის ამერიკულ ჯარებს უკვე ბალტიისპირეთში გზავნის. თავის მხრივ, უკრაინა დიდი ქალაქების პერიმეტრს ნაღმავს და საყოველთაო მობილიზაციამდე რეზერვისტების გამოძახებას იწყებს. დავით საგარელი მოგუყვება ახლა კიევიდან პირდაპირ ეთერში, რა ვითარება ამწუთებში უკრაინაში და რას გულისხმობს საგანგებო მდგომარეობა. Საგანგებო მდგომარეობა გულისხმობს იმას, რომ პოლიცია გამოჩნდება უფრო მეტად იქნება პოლიცია ქუჩაში, რომელიც გადაამოწმებს საეჭვო პირებს, ასევე უფრო მეტად იქნება დაცული სტრატეგიული ობიექტები, შეფერხდება ტრანსპორტის გადაადგილება, როგორც მუნიციპალური, ისე საქალაქთა შორისო, და არ არის გამორიცხული დაინიშნოს კომენდანტის საათიც. ამ ყველაფერზე მსჯელობენ, რადაში უახლოეს წუთებში გახდება ცნობილი გადაწყვეტილება. მანამდე კი პირველი მოსმენით უკრაინის სათათბირომ უკვე დაადასტურა კანონპროექტი, რომელიც საშუალებას აძლევს უკრაინელებს ცეცხლსასროლი იარაღი გაცილებით მარტივად შეიძინონ და შეინახონ, როგორც ძალოვანი უწყების პირველი პირები აცხადებენ, უკრაინელებს უნდა ჰქონდეთ უფლება საკუთარი თავი დაიცვან. Ucraina omis molodinshi da akhla uke sagangebo mdgomareobis pirobebit tskhovrobs adgilobrivebistvis sazgrobis putiniseuli aghiarebis shemdeg samkhedro sheiaragebis konturebi kidev upro gamoikveta pikrobe rom mtsire tu parto mashtabiani shetakebebi aghmosavlet evropashi gardauvalia tumtsa diplomatiuri frontits jer kidev eimedebat sagangebo rezhimis amokmedeba damatebiti twirtia mosakhleobis erti natselistvis მე ვეწინააღმდეგები საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის გამოცხადებას, ისედაც მძიმე პირობებში ვართ. Რა ვქნა, თუ კი იქნება გარკვეული პრობლემები, ჩვენს ბიჭებსაც არ ულხინთ, რომლებიც იმყოფებიან ფრონტის წინახაზზე. Ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის დაწესება უსაფრთხოების საბჭოს საგანგებოს ხდომას მოხვა. Სპეციალური რეჟიმი 30 დღით და უკრაინის მთელ ტერიტორიაზე გამოცხადდა დონეცკისა და ლუგანსკის რეგიონების გარდა. Ჩვენ გვინდა სიჩუმე, მაგრამ თუ დღეს გავჩუმდებით, ხვალ გავქრებით. Რომ არ გაქრნენ, წინააღმდეგობის გასაწევად ემზადებიან. Ქვეყნის მასშტაბით რეზერვისტების გაწვევა უკვე დაიწყო. Ვოლოდიმირ ზელენსკი ამ დროისთვის საყოველთაო მობილიზების საჭიროებას ვერ ხედავს, თუმცა არმიას მზადყოფნისკენ მოუწოდებს. Ამბობს, რომ ეროვნულთან ერთად ეკონომიკური პატრიოტიზმიც უნდა გაძლიერდეს. Მე როგორც უკრაინის შეერაღებული ძალების მთავარ სარდალმა გამოვეცი განკარგულება რეზერვისტების მობილიზების შესახებ განსაკუთრებულ პერიოდში. Რუს ჯარისკაცებს ყვავილებით, რომ არ დახვდებიან ეს უკრაინელი დეპუტატის ემოციური გამოსვლის მთავარი სათქმელი იყო. Მეგობრებო, დღეს 23 თებერვალია, რუსეთში სამშობლოს დაცვაზე ისაუბრებენ. თავის ჯარისკაცებს ეტყვიან, ომში რუსული მშვიდობის დასაცავად წავიდნენ. Მინდა მიუმართო რუს ჯარისკაცებს, აქ თქვენ არავინ გელით. Თუ აქ შემოხვალთ, კვირდებით, უკან ცოცხლები ვერ დაბრუნდებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჯოჯოხეთში. Ucrainii ოკუპირებულ რეგიონებში Putinis აღიარების შემდეგ ზეიმის ტროლის ხმა მალევე შეწყდა. Separatistების ტროლას არ წყვეტენ, აფეთქებების ხმა გამუდმებით ისმის. Რუსმა კანონმდებლებმა Putinის უფლება უკვე მისცეს, საზღვრებს მიღმა საბრძოლო მოქმედებები დაიწყოს. Ახლა რუსული სამხედრო ძალები ოფიციალურად შეძლებენ შეტაკება დაიწყონ უკრაინის რეგიონებში, სადაც 8-წლიანმა კონფლიქტმა 14000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. Რასაზღვრებში გაზომა და აღიარა პუტინმა დონეცკისა და ლუგანსკის რეგიონების დამოუკიდებლობა. Ამ კითხვას პასუხი რუსეთის პრეზიდენტმა თავად გასცა, როცა განაცხადა, რომ აღიარა ორი ოლქი სრულად იმ ტერიტორიების ჩათვლით, რომელსაც ახლა უკრაინა აკონტროლებს. Აღიარეთ ყველა მათი ფუნდამენტური დოკუმენტი, მათ შორის კონსტიტუცია. Იგი გაწერილია საზღვრები დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების იმ დროისთვის, როდესაც ისინი უკრაინის შემადგენლობაში იყვნენ. Იქცევა თუ არა კიევი ფრონტის ხაზად, ეს ჯერ არავინ იცის. Მსოფლიო დილემაა. Ბოლო 30 წლის განმავლობაში ევროპაში ყველაზე დიდი კონფლიქტი მშვიდობის სასარგებლოდ გადაწყდება თუ ომის. გაეროს გენერალურ ასამბლეაზე დღეს უკრაინის საკითხთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა საქართველოს მუდმივმა წარმომადგენელმა კახა იმნაძე. Ამბობს, რომ მთელი მსოფლიო ახლა აკვირდებდა სცენარს, რომელიც უკვე ნახა საქართველოში და ახლა დასავლეთის პასუხი უნდა იყოს მეტად მტკიცე.
Hevandeli vitareba, șețlis, aram holod Europii susap troibis momavals, aramet tavat, saertașori sosazoga duibasat, ruseti argobs, normebs da standardebs, samtoharot saertașori so normebis ugubeba copa, rusetis agresiuli politikis nazila ducăț lebia icta, rusetis stilov zegavlina muahtinos mezubeli cuernebis arcevaze, gamona clisici arcevi cuerana sakartolua, rusetis gadat cuateleba icno, luganski sada donetskis republica bizdama ukidebloba da ica exauna, egrecotebulim, șuidobis mcopele biaris, serios. Zuli Darueva Helsinki actis. Sakartvelos mtavrobam katsrad gmobs rusetis am gadaqvetelebas. Luganskisa da Donetskis aghiareba iseve rogorc Abkhazetisa da Tskhinvalis unda iqos dagmobili saertashorisos sazogadoebis mkhridan. Ukrainis tsinaqdeg rusetis kmedebebi ak ar shechertdeba. Moskovis politika kidev upro shortsava. Chven qvela vkhedavt rom is rats Ukrainashi khteba aris chems kveqanashi Sakartveloshi momkhtari tsenaris gameoreba. Vitareba Ucrainei și Kiamdrom de Tulircheba ocupirebuli teritorii Bidanarcka de Bacetschli, de Sasove Gaurcel de Masala, Sadat Chans, Rom ocupirebuli teritorii Azerusati, de Sadis Asamut, de Epsier Teuli, Zime Tehnica, Mobilize Bari, Sasove Belarusi, Sazvartanat, Sadat Vertprene, Vigana Tauses.